ალბათ ბევრს გინახავთ ბუშტიდან ჰელიუმის შესუნთქვა, ხმის შეცვლა და სიცილი, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ეს გართობა რეალურად სიცოცხლისთვის საშიშია. თავადაც მიცდია შესუნთქვა, მაგრამ წლების წინ ერთ-ერთი ისტორიის გაგების შემდეგ მივხვდი, რომ ამაზე დიდი სისულელი არაფერია. მოდით ერთად გავიგოთ რატომ. ნებისმიერი გაზი, რომელიც ჟანგბადს არ შეიცავს, ჩასუნთქვისას შეიძლება სასიკვდილო იყოს. ჰელიუმი კი განსაკუთრებით საშიშია, რადგან ის ფილტვებში ჟანგბადიან ჰაერს ანაცვლებს და ძალიან სწრაფად ამცირებს ორგანიზმში ჟანგბადის დონეს. ამ მდგომარეობას ჰიპოქსია ეწოდება, ანუ ჟანგბადის მწვავე ნაკლებობა. ამ დროს ტვინი და სხვა ორგანოები ფაქტობრივად ჟანგბადის გარეშე რჩება. შედეგად შეიძლება იგრძნოთ თავბრუსხვევა, სისუსტე, დაბნეულობა და გონების დაკარგვაც და ეს ყველაფერი შეიძლება წამებში მოხდეს. თუ ჰელიუმს უფრო დიდი რაოდენობით ან უფრო დიდხანს შეისუნთქავთ, შედეგი შეიძლება ფატალური იყოს. და სამწუხაროდ ეს მხოლოდ თეორია არ არის. 2022 წელს 20 წლის ახალგაზრდა დედა, რომელიც თავისი შვილის პირველ დაბადების დღეს ამზადებდა, ჰელიუმის შესუნთქვის შედეგად გარდაიცვალა. ის მეგობრებთან ერთად ბუშტებიდან ჰელიუმს ისუნთქავდა, როცა ვიღაცამ შესთავაზა პირდაპირ ბალონიდან შეესუნთქა. იმ მომენტში გაზის ნაკადი გააძლიერეს. ახლობლების თქმით, გოგონას კანი გალურჯდა და მყისიერად დაკარგა გონება. მიუხედავად იმისა, რომ CPR-ი ჩაუტარეს, მისი გადარჩენა ვერ მოხერხდა. ამ ტრაგედიამ კიდევ ერთხელ გვაჩვენა, რომ ეს არ არის უბრალო ხუმრობა. სამწუხაროდ ბალონებზე არსებული გაფრთხილებები ხშირად არც ისე თვალსაჩინოა, ამიტომ მისი ერთი ნაწილი ვთარგმნოთ. არასოდეს შეისუნთქოთ ჰელიუმი. იქნება ეს ბუშტიდან თუ ბალონიდან. ძალიან მოკლე დროითაც კი. ჰელიუმის ჩასუნთქვამ შეიძლება გამოიწვიოს სიკვდილი, მძიმე დაზიანება, თავბრუსხვევა, არარეგულარული გულისცემა ან დახრჩობა. ის ამცირებს სუნთქვისთვის აუცილებელ ჟანგბადს.